გამარჯობა. კონსულტანტ ვარ ჩაწერილი. მეხუთე სართულზე მოწადეთ. დიდი მადლობა. გამარჯობა ქრისტინე, გამარჯობა. მოდი ეხლა მომიყევით რას ახალ სასწაულებს გვთავაზობთ, რომ მერე მე ავარჩიო რა მინდა მე თვითონ. კლინიკა მედიში დაიწყო საახალწლო გრანდიოზული ფასდაკლება, 50%-მდე ფასდაკლება კოსმეტოლოგიურ ყველა პროცედურაზე. გარდა ამისა, თქვენ და ჩვენ პაციენტებს ეძლევა საშუალება, რომ ფასდაკლებასთან ერთად ისარგებლოს ბანკი რესპუბლიკის განვადებით. რომელი პროცედურები აქედან ყველაზე სასურველი, რომ გავერკვეთ? ყველაზე სასურველი პროცედურები ქალბატონებისთვის გახლავთ ცხვირტუჩის ნაოჭის კორექცია, გასწორება, რომელიც დაახლოებით 5 წლით აახალგაზრდავს პაციენტს და ტუჩის მოდელირება, ანუ ტუჩის ფორმის გადიდება, რომელიც 50%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ ჩაიტაროთ 295 ლარად, მაგრამ თუ ისარგებლებთ 0%-იანი განვადებით, შეგიძლიათ მხოლოდ 19 ლარად თვეში ჩაიტაროთ ეს მართლაც შესანიშნავი პროცედურა. ოღონდ ეს უნდა მოვასწროთ დეკემბრის აუცილებლად. ახალ წლამდე ცოტა დრო დარჩა და მინდა რომ მაქსიმალურად კარგად გამოვიყურებოდი ახალი წლისთვის, სწორედ ამიტომ ვარ დღეს ჩაწერილი კონსულტაციაზე კოსმეტოლოგთან. ძალიან სასიამოვნოა. რა შეიძლება რომ გავიკეთო? შევიდეთ თქვენ ექიმთან, რომელიც ჩაგიტარებთ კონსულტაციას და გეგმის მიხედვით გეტყვით თუ რა გჭირდებათ თქვენ რომელი პროცედურების ჩატარება. წავიდეთ მაშინ ექიმთან. წამობრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. მოკლედ. მე მოვედი თქვენთან, მინდა რომ საახალწლოდ ჩემი სახე მაქსიმალურად წყინავდეს. კი ბატონო. რა შემოგთავაზებთ თავს? ქრისტინე, მე ვფიქრობ დღეს ძალიან კარგი იქნება თქვენ თუ ჩავატარებთ ერთ-ერთ ლიფტინგ პროცედურას რადიოსიხშირის ტალღებით. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გამაახალგაზრდავებელი პროცედურა. სახის კანისთვის, აუმჯობესებს მთლიანად კანის ტონუსს, ხარისხობრივი მაჩვენებელი იზრდება კანის, ტონუსი მატულობს, ენერგეტიკული ბალანსი იცვლება და ძალიან კმაყოფილი დარჩები ამ პროცედურით. არანაირი ნემსი და არანაირი ტკივილი? არანაირი ნემსი, არანაირი ტკივილი, პროცედურა არის ძალიან სასიამოვნო, სასურველია და აუცილებელია კურსის სახით ჩატარება პროცედურის 5-დან 10 პროცედურამდე. მაშინ მე ეხლა ჩავალ ქვემოთ განვადებას გავაკეთებ და ამოვალ უკვე პროცედურაზე პირდაპირ თქვენთან. კარგით, დროებით. დროებით. წარმოუდგენელი და უპრეცედენტო აქცია მოიგონა თავისი ერთგული პაციენტებისთვის კლინიკა მედი. თქვენ ალბათ იყავით და დაწვრილებით გაიგეთ რა ხდება კოსმეტოლოგიის მიმართულებაში, მაგრამ უკეთესი და ისეთი ფართო სპექტრის საუკეთესო წინადადებები გვაქვს ჩვენ სხვა მიმართულებებში. ფიტნესიდან დავიწყებთ, ეხლა აქ სტუმრად ვართ მოსული. წარმოუდგენლად განახლებული უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ფიტნესის დარბაზია, სადაც აბსოლუტურად ულიმიტოდ დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ნებისმიერი ინტერვალით შეგიძლიათ და პერიოდიკით მოხვიდეთ და მხოლოდ ქალებზე ორიენტირებული და სპეციალიზირებულად დამზადებულ ტრენაჟორებზე ივარჯიშოთ. კლინიკა მედი გთავაზობთ ძალიან სასურველ სიურპრიზებს და ფასდაკლებებს. მოწვიეთ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, განვაგრძობ ჩემს საქმიანობას კლინიკაში. გააგრძელებთ. გამარჯობა. ესე იგი, მე მინდა RF ლიფტინგი ხუთი პროცედურის გაკეთება და მინდა რომ ვისარგებლო ბანკი რესპუბლიკის განვადებით. მინდა რომ დამithვალოთ ეს ყველაფერი და მითხრათ რა, როდის და როგორ უნდა გადავიხადო. პროცედურის ჩატარება განვადებით თვეში დაგიჯდებათ 12 ლარიდან. მედიში მოქმედებს განვადება დამტკიცების საკომისიო და წინასწარი შემონატანის, ანუ თანამონაწილეობის გარეშე. კლიენტს, ვინც ისარგებლებს ბანკ რესპუბლიკის განვადებით წლის ბოლომდე, საჩუქრად გადაეცემა რონიკოს, ისი პარის და არტ ტაიმის აი ეს სასაჩუქრე ბარათები. გაჩუქებთ თქვენც. დიდი მადლობა. გარდა ამისა, ყველა კლიენტს შეუძლია ჩაერთოს Facebook აქციაში. კონკურსში მონაწილეობა ძალიან მარტივია. მომხმარებელი წერს საკუთარ Facebook გვერდზე წინადადებას მე ვსარგებლობ ბანკ რესპუბლიკის განვადებით. თაგავს ბანკ რესპუბლიკის Facebook გვერდს. თვის ბოლოს ბანკი რესპუბლიკა აქვეყნებს შეკითხვას და ვინც პირველი უპასუხებს სწორად დასმულ შეკითხვას, გამარჯვებულიც ის იქნება. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი ინფორმაციისთვის. მე უკვე პირდაპირ შემიძლია ავიდე პროცედურაზე. დიახ, მიბრძანდით. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდით. რამდენ ხანს გრძელდება ეს პროცედურა და ამის გარდა კიდევ რა შედის? პროცედურა გრძელდება 15-20 წუთი და აუცილებელია პროცედურის შემდეგ კანის შესაბამისი მკვებავი ნიღაბი გამოვიყენოთ, რომელსაც აუცილებლად გავაკეთებთ პროცედურის დასრულებისთანავე, რომ მივიღოთ სრულფასოვანი ეფექტი. პროცედურა არის ძალიან სასიამოვნო, რაშიც ნამდვილად დამეთანხმება ქრისტინე. გეთანხმებით. შედეგი შეგრძნებაზე ბევრად ეფექტური იქნება. ეს პროცედურა მნიშვნელოვნად აფერხებს დაბერების პროცესს, კანის დაბერების პროცესს. სიფუთქუჩეა. რა კარგია. რამდენ ხანში უნდა გავამეორო პროცედურა? სასურველია, რომ სამ დღეში გავიმეოროთ პროცედურა. ყოველ სამ დღეში კვირაში ორჯერ. კვირაში ორჯერ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მაშინ სამ დღეში მოვალ. დროებით. დროებით.